მოგესალმებით, ჩვენ განვაგრძობთ ჩვენს გადაცემებს, რომელიც ერთი პერიოდი შეჩერებული გვქონდა გარკვეული რეორგანიზაციული საკითხების გამო და დღეს განვაახლებთ ჩვენ გადაცემას და ვფიქრობთ, რომ მაყურებელს დააინტერესებს ის თემები, რასაც დღეს ჩვენ აქ განვიხილავთ. ჩვენთან სტუდიაში სტუმარად არის ბატონი დავით წერეთელი, პოლიტიკის ექსპერტი, ანალიტიკოსი. მოგესალმებით ბატონ დავით. კეთილი იყოს კიდევ ერთხელ თქვენი ჩვენთან ახალ სტუდიაში, ნამდვილად გვესტუმრეთ ხშირად და განვიხილოთ აი ის საკითხები, რაც დღეს ყველას აღელვებს და რაღაცნაირად ძალიან მნიშვნელოვან პოზიციას იკავებს საზოგადოებაში. აი დავიწყოთ აი თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობით, რომელიც ძალიან დაძაბული არის, წერილებიც გამოიგზავნა შეერთებული შტატებიდან ჩვენი ხელისუფლებისადმი, რომლებმაც არ მიიღეს ეს წერილი და შემდგომ აი ეგება გადავიდეთ ილონ მასკის მიერ პარტიის შექმნის საკითხზე, ვინაიდან იქ ძალიან დაძაბული ურთიერთობა პრეზიდენტთან და რა მოხდა აი ასეთი, რომ ერთად იყვნენ არჩევნებში ყველაფერი გვერდით ეყენა ტრამპს და უცებ აი ესეთი განხეთქილება მოხდა, რომელიც აი ქართულ ვარიანტს გავს რაღაცნაირად, პოლიტიკურ ვარიანტს. ჩვენოთ არაფერი არ გამოდის არა. ხო, არა, ქართული სინდრომი ყველგან არის, ასე რომ აი ნახოთ აი ურთიერთი, ხო, რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში. მივესალმები თქვენს მაყურებელს, დავიწყოთ ახლა. ამერიკასთან ურთიერთობები ჩემი გადასახედიდან ეს კი ჩვენ სამწუხაროდ ისეთი რეალობა ყალიბდება, საერთოდ უნდა ვიცოდეთ ამერიკის პოლიტიკური ელიტის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება საგარეო პოლიტიკისადმი. ზოგ შემთხვევაში თვითონ ამერიკული პოლიტელიტა ანტიამერიკანიზმს, ასე ვთქვათ, უშვებს, პრობლემა არა აქვს და ხანდახან ახალისებს კიდევაც, მაგრამ ეს არის რაღაც ზღვრამდე რა, რაღაცა ზღვის გადალახვის მერე ძალიან მძიმე პასუხები მოდის. ეხლა ჩვენთან მიმართებაში რაც ხდება, რასაც მე ვუყურებ რა, ფაქტიურად ჩვენ გვაქვს, ჩვენ ხელისუფლებას აქვს ერთი სერიოზული პრობლემა. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან სერიოზულად გადავიდნენ, ასე ვთქვათ, ამ გადავარდნენ ამ ანტიამერიკანიზმში გაუგებარი მიზეზის გამო. ნუ შეგვიძლია რაღაცა მიზეზი კი, ვთქვათ, გასაგები მიზეზი ვთქვათ, მაგრამ რეალურად გაუგებარი მიზეზია. აქედან გამომდინარე, ჩვენი ხელისუფლება ცდილობს მაქსიმალურად ისეთი ფონის შექმნას, რომ ეხვეწება, რომ დამელაპარაკეთ რა, მით უმეტეს ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. აი, ყველა უახვეწებდნენ. ხო, ყველა ელოდებოდა, რომ ტრამპის მოსვლასთან ერთად ეს მოლოდინები იყო, რომ ურთიერთობა გადაიტვირთება ასე შემდეგ, მაგრამ საქმეს ჩახედული ხალხი ყველანი, მათ შორის ნუ ხა უმეტესობა ადამიანების, არა, ყველა ვამბობდით, რომ ეს არის გამორიცხული, ეს არ მოხდება, იმიტომ რომ ამერიკის ხო პრეზიდენტი არის, კი ბატონო, ფიგურაა სერიოზული, უძლიერესი ქვეყნის პრეზიდენტი, მაგრამ იქ არის პოლიტიკური ელიტა, რომელიც ძალიან ბევრ გადაწყვეტილებას იღებს და როდესაც შენ მეგობარი აქტით, რომელიც ჯერ არ არის მიღებული, მაგრამ დიდი ალბათობით უკვე მიიღებენ, როდესაც შენ მიგანიშნებენ, რომ შენ ხარ იმ ქვეყნების რიგში პირდაპირ ჩაყენებული, როგორც არის ირანი, ჩრდილოეთ კორეა, რუსეთი და ჩინეთი, ეს სერიოზული დამღაა იმისათვის, რომ შემდგომში შენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან გააგრძელო რაიმე სახის ურთიერთობა, ნორმალური ურთიერთობა. გარდა ამისა, ეხლა როდესაც შენ, მე არ ვიცი, ეგეც გაუგებარი თემაა, მესმის მეზობელი არსებობს, მესმის რაღაც არსებობს რევერანსები პოლიტიკურიც მათ შორის, მაგრამ როდესაც შენ ჩადიხარ ირანში, შეგიძლია მიუსამდზიმრო, საელჩოში მიხვიდე, სამძიმარი დაწერო, მაგრამ როდესაც ჩადიხარ იქ და ზიხარ იმ ხალხთან ერთად, რომელიც ხმამაღლა ყვიდის სიკვდილი ისრაელს და სიკვდილი ამერიკას, აბატიად ამას არ გაგიტარებენ და არ გაპატიებენ რა. სამწუხაროდ ჩვენ რეალობა გვეხა წერილებს რაც შეეხება, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს წერილები არის უბრალოდ აი რუსულად ვიტყვით თუ არ შესაძლებელი კრიკაჩაინი ხო გაგიათ ეს ვარიანტი, რომ დამელაპარაკეთ. იქიდან პრეტენზია ხო რა არის? ეს ლეგიტიმაცია არის უბრალოდ მიზეზშედეგობრივი კავშირი. ლეგიტიმაცია არის შედეგი. რეალურად იქ რაც ხდება, იქიდან მოდის ესე სიტუაცია, ამათ საერთოდ ეუბნებიან, რომ თქვენ ხელისუფლება არ ხართ. საერთოდ არ არსებობთ. თქვენ გადაწყვეტილებას ვერ იღებთ ვერაფერს ვერ აკეთებთ, მიბმული ხართ ვიღაცაზე და ის ვიღაცა რასაც გეუბნება, ამას აკეთებთ. ეს სერიოზული პრობლემაა. აქედან გამომდინარე ეს წერილების მიწერა, ხანდახან შეიძლება ადამიანმა მიზანმიმართულად რაღაცა ისეთი მიწერო, რომ ეხლა ტრამპს ნაღდას შეიძლება 6 თვე ისე გავიდეს, საერთოდ არ გახსენდეს საქართველო ეხლა. ყველასთვის ცნობილია, რომ რუბიოზეა ჩაბარებული აქეთა ვექტორი პოლიტიკური და რუბიო ცდილობს იმ თემების გატარებას, რომელიც შედის ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესში. ეს ყველაფერი გასაგებია მესმის, იცით რას ვერ ხვდები ერთ, ამას ალბათ ვერასდროს ვერ მივხვდები, რა ინტერესი აქვს საქართველოს ხელისუფლებას, რომ იმ ქვეყანასთან, რომელსაც რეგიონში იმ საფრთხეების ნიველირება შეუძლია უპრობლემოდ, რომლებიც ჩვენ გარშემო არის უხვად თავმოყრილი რა. მათ შორის აგერ ხო ვხედავთ, რომ ფაქტიურად ეხლა ძალიან არაშორსწვრეტელი ადამიანი და ძალიან მიამიტი ადამიანი უნდა იყო, რომ იმას ვერ ხედავდე რა ძვრები მიდის რეგიონში. ეს ხისტი დამოკიდებულება აზერბაიჯანის რუსეთისადმი, ეს ხო მხოლოდ აზერბაიჯანის გადაწყვეტილება არ არის არა. ხო, ეს თურქეთი უმაგრებს. არა მარტო თურქეთი, ჩემო ბატონო, აი ყველას ეგონა რომ თურქეთი. რეალურად შეხედეთ რა მოხდა. ხანკენდიშის შემადგენლობას დააკვირდით ორი დღის წინ იყო, ხომ ჩავიდა უზბეკეთი, თურქმენეთი. ხო, მთელი ის რო იყო, პაკისტანი და ირანი ჩავიდა, ირანის პრეზიდენტი ჩავიდა, თქვენ წარმოგიდგენიათ. ეს ხო ხანკენდიში. ხო, ეს ხო ჩვეულებრივი ამბავი არ არის. ეს ხო ღია მესიჯია პირდაპირ რუსეთისადმი, რომ ხელი არ წაგიცდეს რაღაცას. მე მესმის ჩვენთან არის გარკვეული კატეგორია უკვე რწმენის დონეზეა უკვე აყვანილი რუსეთის უძლეველობის თემა. მესმის გასაგებია და ეს ჩვენთვის არის თორე სხვებისთვის არ არის, აგერ ჩანს. აი ისლამური სამყარო ერთიანდება აგერ. კი, ჩვენ თვალწინ რაც ხდება ხო ეხლა აზერბაიჯანში. ის რა საფრთხეებს მოიცავს ჩვენთვის, ამაზე თუ გნებავთ შემდგომში სხვა დროს ვისაუბროთ. ჩემთვის მაგალითად აი ეს სიტუაცია მაგონებს ერთ რამეს, რომ ცდილობ რომ ადამიანს მიაწვდინო ხმა, აი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, თუნდაც ეხლა მე ძალიან ეჭვი მეპარება რომ ელჩის ნათქვამ ის რომ შეურაცხყოფა მიაყენა ტრამპს, რომ ეხლა სიმართლე იყოს. იქ კი ღია წერილაც გამოაქვეყნეს, ასე ვთქვათ, შიდა მოხმარებისთვის. იქ იყო რაღაც გადაცდომები, თუ გახსოვთ, რომ იქ ჭკუას ასწავლიდნენ, რომ რა დარიგება და ჩვენ ფული იმას ვქენით 2 მილიარდი იმას ვქენით შეგინახეთ და რაღაცეები, ნუ გასაგებია, მაგრამ იქ არ მგონია რომ ეს ყოფილიყო, მაგრამ ეს არის უბრალოდ ცდილობა, რომ დაგველაპარაკეთ, გითხარით რა გინდათ და ისინი გველაპარაკებენ აი მეგობარი აქტის და დიდი შეცდომა იყო იმ რუბიოს წერილზე ხელის არ მოკიდება, იმიტომ რომ საყოველთაოდ ცნობილია, რომ გადაწყვეტილებას იღებს რუბიო და აი ეს ელჩის ნათქვამი ერთადერთი, რომელიც ძალიან ყურადსაღებია და აუცილებელია, როდესაც მან ბიძინა ივანიშვილს პირდაპირ მიუთითა იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი თავის პირადს აყენებს უფრო წინ, ვიდრე სახელმწიფოს. ეს ძალიან თვითონ თქვა, ბიძინამ თვითონ თქვა თავისი მე ჩემი ინტერესები მირჩევნიაო. ბიძინამ ცოტა სხვანაირად თქვა, ხა მე არ გამოვდგები დამცველად, მაგრამ მან რეალურად თქვა, რომ მე ეს სიტუაცია, რო ეს სიტუაცია მაქვს მათთან, ასე ვთქვათ, დავა ამ ფულთან დაკავშირებით, მე ვერ გამოვდგები გადაწყვეტილების მიღებ პირად, იმიტომ რომ ჩემზე ეს გარკვეული სიმძიმე მოქმედებს და ამიტომ მე მირჩევნია ვიდგე განზე. მაგრამ მათი ეს საუბარი, რაც ისინი ეს ძალიან მძიმე მესიჯია და ძალიან ყურადსაღები, რომელიც ან კარგი იქნება თუ გაიგებენ ჩვენი ხელისუფლების სწორედ და სწორი ნაბიჯების გადადგმას დაიწყებენ, სანამ ბოლომდე გვიანი არ არის. ეს რა ვიცი, მე მგონი თუ გაქვთ რამე კითხვები ამასთან აი მასკასთან დაკავშირებით. მასკასთან დაკავშირებით გადავიდეთ მაშინ, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რო ეს თემა განვიხილოთ და მაყურებლისთვის საინტერესო იყოს, ჩვენ უნდა განვიხილოთ თვითონ მასკის პიროვნება, ასე ვთქვათ, მისი მცირედი ანატომია უნდა გავიაროთ, რომ მაყურებელმა არის რაღაც საკითხები, რომელიც შეიძლება ფართო საზოგადოებამ არ იცის. მასკი თავის ბუნებით იმ თავიდანვე იყო ძალიან ლიბერალური ტიპი. აი ძალიან უაზროდ ლიბერალური. აფინანსებდა მათ შორის LGBT პროგრამებსაც, დემოკრატების მხარდაჭერი იყო სერიოზულად. მისი ტესლას პროექტიც თავიდან ბოლომდე იყო მიმართული დემოკრატების მხარდაჭერისადმი და ასე შემდეგ. რა მოხდა ეხლა სიტუაცია, რატო შეიცვალა მან ეს? ხო, რადიკალურად თან. რადიკალურად თან საშინლად. მას დაემართა ძალიან მძიმე ამბავი, რასაც აბრალებს საერთაშორისო შორის დემოკრატების ერთ-ერთ განაყოფს, მისი ერთ-ერთი ელიტის განაყოფს. მისი ბიჭი შვილი გარკვეული ავადმყოფობის მიზეზი იმ ბავშვმა გადაწყვიტა, რომ გამختارიყო გოგო და გაიკეთა ოპერაცია. მასკი. აი ხო, მასკის შვილმა ეს გახდა მისთვის ისეთი დარტყმა ეხა. მოგეხსენებათ ეხა თვითონ ძალიან მძიმე ხასიათის ადამიანია, უცნაური ხასიათის ადამიანია. აქ რაღაცა გენიოსია რეალურად, ნამდვილად გენიოსია და ხო, ეგეთი ის არ არსებობს, მსოფლიო გადაატრიალა ფაქტობრივად. გენიოსებს ეხა რაღაცა უნდა აპატიო და მესმის რომ იქ რაღაც ნარკოტიკებთან შეხება აქვს, იქ აუტიზმის, რომელსაც გარკვეული სახით აუტიზმის მომენტი აქვს, მაგრამ რეალურად გენიოსია ეხა როგორ შეიძლება ვთქვათ მარადონაზე, იმიტომ რომ ვთქვათ რაღაც ბოლო პერიოდში რაღაც იმებს იღებდა რაღაც ნარკოტიკებს და რაღაც დოპინგს იღებდა, თქვა რომ გენიალური ფეხბურთელი არ იყო, როგორც იგივე მასკის საერთოდ მოვლენაა, მე მგონი ზოგადსაკაცობრიო, მაგრამ მისმა აი ამ სიტუაციამ მან გარკვეულწილად ტრამპის მხარი რო დაუჭირა ტრამპს შური იძია იმ ხალხზე, ვისაც აბრალებს ამ ბავშვის, ასე ვთქვათ, სახეცვლილებას და ამას აღიქვავს პირად ტრაგედიად. ეხა რა ხდება შემდგომში? შემდგომში რატო გაუფუჭდა ურთიერთობა ტრამპთან? მასკს რეალურად ჰქონდა იმედი, რომ აი არა მარტო ის მხარდაჭერა, ვთქვათ, მისი ტესლასი, რომ მივიდა ტრამპი და იქ რეკლამას უკეთებდა, არამედ მას აქვს ეს იდეა ფიქსი აქვს მარსზე გაფრენა კოსმოსური პროგრამები და სხვათა შორის მისი რუსეთისადმი ლოიალობა გარკვეულწილად მაგითაც გამოიხატება. დადის, ასე ვთქვათ, ინსაიდერული ინფორმაციები, რომ პუტინი სერიოზულად დაპირდა როსკოსმოსის წილს. მასკს. ასეთი ასე ვთქვათ, ხმები დადის. ასე ვთქვათ, ხო, ბოროტი ენები საუბრობენ ამაზე, ამასთან დაკავშირებით. მისი ბოლო ვიზიტიც მოსკოვში ამას უკავშირდება და რატო გადაწყვიტა ეხლა ეს ძალიან საინტერესო თემაა. აი რა შეუძლია ეხლა მასკი არ არის ამერიკაში დაბადებული, ამერიკის კანონმდებლობით მას პრეზიდენტად კენჭისყრის უფლება არ აქვს და არც არასდროს არ ექნება. ეხლა გამომდინარე იქიდან რომ ტრამპიც ისეთი გაბრაზებულია და მე ვაფშე გავაძევებ, ეს ძალიან რთული საკითხია, მოქალაქე რო არის ადამიანი, მის მოქალაქეობის ჩამორთმევა და მისთვის ქვეყნიდან გაძევება მით უმეტეს მსოფლიოში უმდიდრესი ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი მხარდაჭერით ბაზა აქვს, რომელსაც თავის ტვიტერი აქვს და ასე შემდეგ, თავის საინფორმაციო რესურსი აქვს და უამრავი 127 მილიონი გამომწერი ყავს. ეხლა აი მოდით განვიხილოთ, აი რა უნდა ქნას ეხლა ეს ამერიკა რო გააკეთა რა, ამერიკა პარტია ამერიკა. საკვირველია იმდენად მიამიტი არ არის მასკი, რომ ფიქრობდეს, რომ ან დემოკრატებს ან რესპუბლიკელებს მოუგებს არჩევნებს. მაგრამ მას რეალურად შეუძლია სერიოზული რესურსის დახარჯვის მომენტში, მას ნამდვილად შეუძლია რაღაცა მცირე სეგმენტი წაიღოს. და ეს მცირე სეგმენტი მან შეუძლია წაართვას რესპუბლიკელებს. რეალურად. და გარდა ამისა, ვიღაცის მხარე დაიჭიროს. ბატონო გობას, აი ეხა შეხედეთ ძალიან მარტივად რა. რეალურად ამერიკის კონგრესში და სენატში ძალიან დიდი ხანია არის ესეთი ვითარება. სამი ხმა, ოთხი ხმა, ხუთი ხმა. წარმოვიდგინოთ ეხლა ერთი წამით, რომ მასკმა შეძლო და თავისი ამახალი პარტიით რესურსი დახარჯა ყველაფერი მით უმეტეს მხარდამჭერების და გაიყვანა 12 კაცი ან 10 კაცი. მის გარეშე გადაწყვეტილების მიღება სენატში და იქნება შეუძლებელი. ანუ მას შეუძლია გადამწყვეტი ხმა ექნება. ბატონო, მას შეუძლია ფაქტიურად პარალიზება მოახდინოს ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ხელისუფლების ამერიკის შეერთებული შტატების. საშიში კაცი ყოფილა. წარმოგიდგენთ ეს სადურთ ახლა ჩემ მე არ ვამბობ რომ ეს აქსიომა ხო. არ ვამბობ რომ ეს აქსიომაა, მაგრამ ასე ჩანს. მაგრამ საერთოდ სულ მახსენდება იმ ადრე ვთქვი ეს თავიდან რომ დაიწყო მათი ძალიან შეხმატკილებული ცხოვრება, აღარ მახსოვს რომელიღაც ეთერში ვთქვი რომ ძალიან მაგონებს პუტინი ბერეზოვსკის ურთიერთობას მეთქი რა. და დამცინეს, რას ამბობ რა პუტინი ბერეზოვსკის ურთიერთობა რა შუაში, სად მასკი და ტრამპი და სად პუტინი და ბერეზოვსკი და არ შეიძლება მეთქი რომ ორი ეგეთი ხასიათის ადამიანი ორივე ნარცისია საბოლოო ჯამში, რომ მათ შორის შეხლა შემოხლა ისე აგიხდათ ყველაფერი ჩემო ბატონო, როგორც ეს ამბავი მოხდა და ყველაზე ცუდი რა არის, იცით, რომ შეიძლება აი ამ პოლიტიკურ იმ მასკი შევიდა იმ ველზე, რომელიც მისთვის ვერ არის მომგებიანი და ვერც ისეთი მოთამაშე ვერ არის. მასკი, მე ვფიქრობ ესე ეხლა გენიოსია ნამდვილად, მაგრამ პოლიტიკა ცოტა სხვა თემაა და ძალიან გული დამწყდება თუ აი ამ არასწორი ნაბიჯების შედეგად მსოფლიომ არ დაკარგოს აი გენიალური ადამიანი, რომელსაც შეუძლია, რომელიც ნამდვილად მომავალში იყურება, კაცობრიობის მომავალში. რითიც შეიძლება ეს არასწორი ვოიაჟი დამთავრდეს და ეს დემარში დამთავრდეს არა მარტო ტრამპის მიმართ, არამედ მთლიანად ამერიკული პოლიტიკური ელიტის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ესე იგი საკმაოდ საშიში თამაშია. პირველ ეტაპზე შეიძლება დემოკრატებმა დაუჭირონ მას მხარი მის პარტიის შექმნასაც და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ის რეალურად წაართმევს რესპუბლიკელებს, იმიტომ რომ დღეს კონსერვატორულ ნიშაზე დგას. მათ წაართმევს, ასე ვთქვათ, ელექტორატს და შეიძლება დემოკრატებისთვის მისაღები იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში მასკი მისაღები არ იქნება არც იმათთვის და არც იმათთვის. და აქედან გამომდინარე ის ორივე მხრიდან მიიღებს დარტყმას. ეს ჩემი აზრია, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ხო, მოვლენები სწრაფად ვითარდება, რომ დიდხანს და მე მგონი არც მაგაში სასწაული ხანდახან ვერ ვასწრებთ, უბრალოდ წკაკითხვას ან ყურებას ან თვალყურის დევნებას. აჰა, გასაგებია, მაგრამ აი მაინც ეს ურთიერთობა ხო სანამდე შეიძლება წავიდეს? ძნელი გასარკვევია, მაგრამ ჩვენ რა გვეშველება, ჩვენზე არ გადატყდეს ეგ ამბავი კიდე რაღაცნაირად. მასკი და ტრამპის თემა არა, ჩვენზე არა. არა, აისახოს ამერიკა-საქართველოს ურთიერთობა, რასაც ჩვენ ეხლა ვსაუბრობდით ამაზე. ბატონო გუბას, ამერიკა-საქართველოს ურთიერთობა ამაზე ცუდი ალბათ ომის გამოცხადება თუ შეიძლება იყოს რა. მთელი პროგრამები შეჩერდა, სამხედრო დაფინანსება მაქედან მოდიოდა. ყველაფერი შეიარაღების ნაწილი, წვრთნის და აღჭურვის პროგრამა და ასე შემდეგ და სადაზვერვო ინფორმაცია. ეს ხო წვრთნის და აღჭურვის პროგრამა, ეს ხო მხოლოდ ზედაპირია, იქ ხო სადაზვერვო ინფორმაცია, იქ იყო კოსმოსთან დაკვირვება და ძალიან ბევრი ისეთი საჭირო რამე, რასაც აპარატურის მოწოდება და მთელი ამბავი, ხო. ჩვენი ძალით რასაც ვერ მოვიპოვებთ რა, მით უმეტეს სადაზვერვო საზღვრის გაკონტროლება, გაკონტროლება არა მარტო ვთქვათ არალეგალების შემოსვლისგან, არამედ ბევრი სხვა პრობლემისგან, რომელიც ასე უხვად არის. დაცვაზეა სამხედრო სტრატეგიაზეა ლაპარაკი, კი. ეხლა ფაქტიურად იცით როგორი შთაბეჭდილება რჩება, რომ საქართველოს ვიღაცისგან, ვიღაც აი მავანი დავარქვათ რა, არ მინდა ეხლა დავასახელო, ფაქტიურად აკრძალული აქვს მილიტარისტული საქმიანობა. ანუ ჩვენ არა გვაქვს უფლება ამ რეგიონში, ამ გლების გარემოცვაში არა გვაქვს უფლება გვყავდეს ძლიერი ჯარი, განვავითაროთ. 7000 კაცია. არა, 7 არ არის, მეტია, დაახლოებით 25000, მაგრამ აქ ხო არ არის. არა, მოქმედი რეგულარული. მოქმედი ხო, კი ბატონო, 25000. 25000 კაცია, თავისი მიანათ შინაგანი ჯარი, ყველაფერი რა მთლიანად თავიდან ბოლომდე, რასაც ამბობენ, არაფერი ჩვენ რეგიონში ეს არაფერი არ არის და თუ გავითვალისწინებთ მის ხარისხს, ეს კიდე ცალკე თემაა. ჩემი გადასაღებიდან ჩემი ნება რო იყოს რა, საქართველო პირველ რიგში დღეს პრიორიტეტი უნდა იყოს არმია, ჯარი, სამხედრო. და რამდენია საჭირო, აი რომ რაღაცნაირად უზრუნველყოთ რომ დაბალანსებულები ვიყოთ, 100 000 კაცი მაინც უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ერთიანად არა, მაგრამ აი ჩვენ უნდა შეგვეძლოს ისეთი რეზერვი უნდა იყოს. რეზერვი უნდა იყოს ისეთი სახით შექმნილი. რეზერვისტი ხო რა არის, ჩვენთან ხშირად ცდებიან. რა ადამიანმა რეზერვი გაერა, ის რეზერვისტი არა ბატონო. რეზერვისტი სულ სხვა თემაა, თადარიგი სულ სხვა თემაა, ის ნამდვილი რეზერვი. ის ხალხი, რომელმაც აი ორი წელი იმსახურა, ერთი წელი იმსახურა ჯარში, რომელმაც გაიარა, ის შემდგომი სამი წელიწადი არის აქტიური რეზერვი. 5-10 წლის მერე მას გადის, შეკრებებს გადის ყველაფერს. კი ბატონო, მაგრამ ის უკვე აღარ არის ისეთი, როგორც აი 2-3 წელიწადი. ჩვენ უნდა გვქონდეს მაქსიმალურად აი მიმართული აქეთკენ, რომ აი ვინმემ რომ მოინდომოს ჩვენ წინააღმდეგ და ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ ისეც სუნი უდის ყველაფერს, რომ დიდი მოვლენებისკენ მივდივართ არა მარტო ჩვენ რეგიონში, არამედ მსოფლიოში. დიდი აი ეს ეხლა რაც ხდება, ეს გარკვეულწილად მოთელვას გავს და ამიტომ ჩვენ გვჭირდება სერიოზული არმია, სერიოზული დაფინანსებით არმია, ამ არმიის შექმნას, ჯარის შექმნას მოყვება შემდგომში განათლებაში, მედიცინაში და ასე შემდეგ. მაგრამ თანხები უნდა, რომელიც საქართველოს არ გააჩნია და შეიძლება ეს ამერიკას გაეკეთებინა. ამერიკას უნდა გაეკეთებინა ეს. კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის ერთადერთი ქვეყანა, რომლის რიდი ამ რეგიონში აქვს სულ ყველას. კი. ჩვენ პოტენციურ, ასე ვთქვათ, მტრედს, თურქეთსაც, ირანსაც და ყველას აბსოლუტურად. და აი აზერბაიჯანს და სომხეთს რამდენი ყავთ? აზერბაიჯანს 100 000 კაციანი ყავს და აზერბაიჯანი საერთოდ აი მოდით და სომხეთს. სომხეთს ნაკლები ყავს, მაგრამ სომხეთსაც საკმაოდ სერიოზული არმია ყავს რა. ნუ ჩვენზე ყველა ჩვენზე ძლიერი აზერბაიჯანი საერთოდ ასტრალშია ჩვენთან შედარებით და სომხეთის არმიაც ბევრად უფრო ძლიერია ვიდრე საქართველოს ჯარი. ჩემ და სამწუხაროდ. აღჭურვილობით ყველაფერი. აღჭურვილობით, შეიარაღებით, წვრთნით და ასე შემდეგ სამწუხაროდ. კი, ჩვენ გვყავს ელიტარული ნაწილები რაღაცა, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი. ეს ფონს ვერ შექმნის. და ღმერთმა დაიფაროს რამე რომ მოხდეს, ჩვენ ფაქტიურად ვართ დაუცველები. ხო და იმას ვეომებით და იმასთან ვარ, აი კითხვა დამებადა ერთხელ რა. მერე ეს კითხვა ერთმა გაიმეორა, მაგრამ მე მქონდა დაწერილი Facebook-ზე. ბიჭო, გავიგე რომ რუსეთის არ გაღიზიანება არ გინდა იმის გამო რომ რუსეთი ბევრად უფრო ძლიერია და შეიძლება დაგბომბოს და გეშინო. ხო, შეგჭამოს სულ. ამერიკა რუსეთზე სუსტი გონიათ? იმას რო აღიზიანებ? აი ვინმე ამიხსნას უბრალოდ. აი იქიდან თავდაცვის საშიშროება არ არის და აქედან არის აი ეს აი ეს არის ოკუპირებული არ არის ტერიტორია ამერიკის მიერ. ამერიკელები ძალიან მომღიმარე ისეთი ბაბოჩკით რამე ისეთი ხალხია, მაგრამ რეალურად ღმერთმა დაიფაროს მათ რაიმე სერიოზულის გაკეთება მოინდომენ, ამის მაგალითი უამრავია უახლეს ისტორიაში. სადამ ხუსეინი და ის დამემოწმება მეორე კადაფი კიდე რაც გაუკვეთეს. რა ეხლა მართლები იყვნენ ყველაფერში, რა საკვირველია ყველაფერში მართლები არიან და ვერც იქნებიან ისინი ამერიკელები, მაგრამ თუ ღმერთმა დაიფაროს თუ გადაგემტერენ და მით უმეტეს, როდესაც იქიდან მოდის ხელის გაწვდა, თუ მსოფლიოს პირველი ქვეყანა, ეს კი რაღაცა ინტერესი აქვს შენს მიმართ, ხო? ხო, რა თქმა უნდა. და შენ ესე უდიერად იქცე გაუგებარი. და აი აზერბაიჯან სომხეთის ურთიერთობა საქართველოს მიმართ საკმაოდ ის არის, ეხლა არავინ საუბრობს იმაზე, რომ დავით გარეჯი არის ოკუპირებული აზერბაიჯანის მიერ. დავით გარეჯზე. არავინ არ საუბრობს, ერთი სიტყვა არ დაცდება არც პოზიციას, არც ოპოზიციას, მაგრამ არის ოკუპირებული, ხო? კი ბატონო, და ვერც ვერასდროს ვერ დასცდებათ. ეხლა ამ სიტუაციაში ზუსტად იმიტომ ვსაუბრობ. შემოვიდნენ უკანონო და დადგენ და მორჩა. ზუსტად იმიტომ ვსაუბრობდი მე ეხლა არმიის გაძლიერებაზე, რომ ჩვენს გარშემო სულ ყველას აქვს რაღა, აი საქართველო დაემსგავსა გემრიელ ლანგარზე დადებულ უპატრონო ნამცხვარს, რომლის პატრონი რესტორნიდან გარეთ არის გასული და ტელეფონზე ლაპარაკობს რა. და ყველა გარშემო ელოდება, აბა ვინ იქნება პირველი და ვინ ჩამოაჭრის ნაწილსო. დღეს რო დავით გარეჯზე დავით გარეჯზე კი არა, ნებისმიერ თემაზე საუბარი რო დაიწყო, უცებ შეიძლება ისეთი სიტუაცია მოხდეს, რომ ჩვენ ერთ დღეს სხვა რეგიონებში ძალიან ცუდი სიტუაციები მივიღოთ რა. ამიტომ სანამ ძალა არ გიმაგრებს, რა ძალა შეიძლება იყოს, თვითონ უნდა იყო კარგად შეიარაღებული არმიით და პლუს უნდა ყავდეს ისეთი მოკავშირე, იმიტომ ვიმეორებ მანტრასავით, რა ვიცი, რომ სამოკავშირეო ხელშეკრულება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. პლუს შიდა დესტაბილიზაცია. კი ბატონო, მაგის რაც განსაზღვრელია ამ მომენტში. კი ბატონო, მაგის საშიშროებას ნამდვილად არსებობს. ეხლა ძალიან არაშოშკროტელი ადამიანი უნდა იყო, რომ ვერ დაინახო, რომ დღესდღეობით რეგიონში სამხრეთ კავკასიაში დაიწყო ოპერაცია, ფართე ოპერაცია რუსეთის განდევნისა სამხრეთ კავკასიის რეგიონიდან. რა მოყვება ამას შემდგომში, გადაინაცვლებს ეს ჩრდილოეთ კავკასიაში თუ არ გადაინაცვლებს, ჩვენ დღეს არ ვიცით. თუმცა ლოგიკას თუ გაყვევით მოვლენების და იმას თუ მივაქცევთ ყურადღებას, რა მოვლენები მიდის ეხლა ჩრდილოეთ კავკასიაში, განსაკუთრებით ჩეჩნეთში და დაღესტანში. ჩვენთან სამწუხაროდ არ ვიცი, მე არა მგონია რომ ყურადღებას არ აქცევდეს ის, ვინც უნდა აქცევდეს, ვისაც ევალება ყურადღების მიქცემა. ფართო საზოგადოებისთვის ეს ცნობილი არ არის და იქ მიდის გამალებული ვარჯიში, გამალებული შეიარაღება წვრთნა და მთელი. ჩეჩნები ხო მეომარი ხალხია კაცო. ქართველებიც მეომარი ხალხია ძალიან მაგარი. უბრალოდ ქართველები დააჯერეს, რომ არაფრის თავი არა აქვთ და მარტო რუსს შეუძლია მარტო მისი დაცვა, იმიტომ რომ არა, ის ძალა არა აქვს საქართველოს, რაც უნდა ქონდეს. არა აქვს, არავის არა აქვს, მაგრამ რეალურად როცა რა უქნეს ჩეჩნეთს თავის დროს? ბატონო, მაგრამ ეხლა რა უქნა ჩეჩნეთმა როგორ დაუტრიალა შეხედეთ. ჩეჩნეთი ხო ფაქტიურად დამოუკიდებელი ქვეყანაა. ესე ხო, მაგრამ მაინც პუტინის იმას ატარებს. რასაკვირველია, კი ბატონო. ოღონდ ეს არის აი ერთი ბრძოლა აი უკრაინაში სამ წელიწად ნახევარი ომი მიდის. ერთი ბრძოლა დამისახელოს ვინმემ, სადაც ჩეჩნებმა მიიღეს რეალურად მონაწილეობა. აი გენიალურად იქცევიან, ფულს ხო ართმევენ, იარაღს ართმევენ, ყველაფერს აბსოლუტურად და თვითონ არსად არაფერში მონაწილეობას არ იღებენ. ფაქტიურად უკუღმა, მე მგონი ამათ ყავთ ისინი დახარკული რა. და ღმერთმა დაიფაროს და რაღაცა მოხდეს ისეთი, რომ რუსეთს სერიოზულად წაუცდეს ფეხი იმაზე მეტად, რაც ეხლა აქვს წასდენილი და დამერწმუნეთ, რომ ჩრდილოეთ კავკასიაში მით უმეტეს იმ ინტერესების გათვალისწინებით, რომლებიც ამ რეგიონის დიდ მოთამაშეებს აქვთ. ეს არის ნებავთ თურქეთი, ირანი ნაკლებად, ნებავთ საუდის არაბეთი, ემირატები და ასე შემდეგ, ესე მარტივად არ იქნება ეს ყველაფერი და აი რეგიონიდან ჩანს ეხლა აზერბაიჯანმა იმდენად თითიდან გამოწვევილი აი მიზეზით მოაწყო ეხლა რუსეთთან ეს დაპირისპირება, რომ აი არა, იქ ატყდა ხო ეკატერინბურგში. ბატონო, ხო და იმდენად ეხლა ვიღაცა მანდ ხო იცი სიტუაცია რა იყო. ეს ადამიანები, რომლებიც დააკავეს იქ, ესენი იყვნენ ეთნიკურად აზერბაიჯანელები, ოღონდ რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც რეკეტს უწევდნენ აზერბაიჯანის მოქალაქეებს ეკატერინბურგში. წარმოგდგენიათ? მაგრამ გასაგებია უკვე, რომ ეს ოპერაცია რუსეთის აქედან გაძევების კარგა ხნის მომზადებული იყო, ელოდებოდნენ უბრალოდ მიზეზს, მისი მნიშვნელობა არ იყო, ეს მიზეზი არ იქნებოდა, სხვა მიზეზი იქნებოდა. ასეთი რაღაცეები რუსეთში ხდება ყოველ თვე ორ კვირაში ერთხელ ხდება სხვადასხვა რეგიონებში. ხმას არ იღებდნენ არასოდეს. ეხლა ამის გულისთვის მოაყოლო რუსულ ენას კრძალავ, სპუტნიკებს ჟურნალისტებს ვცემ და მთელი რიარია რაც მოაწყეს რა და პლუს ამას ეს მიზეზი იყო, რომ აი ეს მთელი სახელმწიფოები შემოეკრიბა რა. არა, ეს იყო ეს რას ნიშნავს იცით ხანკენდიში ეს შეხვედრა ეს უზბეკეთი, თურქმენეთი, მთელი ბნელი ძალა ერთი იყო, პაკისტანი და ირანი ჩავიდა კაცო და ხანკენდიში, ირანი. რუსეთის მოკავშირე. ეს ხო პირდაპირი მესიჯია რუსებისთვის, ღმერთმა დაიფაროს ხელი არ წაგიცდეს აქეთ. ხო. და რუსეთს თქვენ გონიათ რა, აქ ეხლა საშუალება. აგერ აი, აგერა ხარ თქვენ, აგერა ვარ მე, აი გადაცემაა და დავიმახსოვროთ რა. ჩვენთან ხო ეს თემა მიდის ნაწილ საზოგადოებაში, რომ აი ეხლა პუტინი ამას არ აპატიებს და დაანგრევს და დაბომბავს ლამისი და დაგლიჯავს და ვერაფერს ვერ გააკეთებს კაცო. ერთი იმხელა ომი აქვს ეგერ უკრაინაში და რა. უკრაინაში ეს სპეცოპერაცია რომელიც მას ჩაუტარეს უკრაინაში, რაშიც იხ ჩააფლეს. ეს მაგას ისეთ ხაფანგში მოამწვდიეს, რომ აქედან მას გამოსავალი ფაქტიურად არა აქვს. გარდა იმისა, რომ ბოლომდე უნდა წავიდეს და ბოლომდე კიდე ვერ წავა, იმიტომ რომ არც მაგის რესურსი არა აქვს. და ის რა ქვია, თურქეთმა განაცხადა ყირიმზე ის რა ქვია, არა, ეგ სულ მიდის დაახლოებით, ეს ბათუმზე რო აცხადებენ დაახლოებით. აა, ისეთი ვარიანტია. ხო, არა, რაღაც სერიოზული განცხადება კი ბატონო, არა, მაგრამ თურქეთმა აზერბაიჯანთან არის ძალიან სერიოზული თემა, რომ მაგ მხრივ. იმაზე კი ჯარებს შევიყვან მე და გარანტორი მე ვიქნები, ეგ საუბარია ჯერჯერობით და აი აზერბაიჯანში შუშის ხელშეკრულების მერე რომ შესაძლებელია თურქული სამხედრო ბაზა გაჩნდეს უდიდესი კავკასიაში ეს და პლუს რაზეც პაკისტანისად გავოგნდი, რომ პაკისტანმა შეიძლება მანდ ბირთვული შეიარაღება განათავსოს ამ ბაზას. წარმოგიდგენიათ რა შეიძლება ამას? მაგას რუსეთი დაუშვებს, არ დაუშვებს. თავის დროზე იმასაც ამბობდნენ და დღესაც იმეორებენ. მე მაგალითად ადამიანებს ვიცნობ, ვინც მეუბნებიან, რომ ფინეთი ნატოში არ არისო, დღეს მეუბნებიან. ასეთ ხალხს ვიცნობ ჩემო ბატონო. ხო. კი, მაგრამ რუსეთი იმიტომ დაგვესხათ, რაც ნატოში შესვლა გინდა და მთელი ამბავი და აქ თუ ბირთვული იარაღი განათავსა, იმას აი აიტანს, როგორ ფიქრობ? არ აიტანა? ფინეთის შესვლა არ აიტანა? შვედეთის შესვლა არ აიტანა? კი, მაგრამ ახლა ამიერკავკასია მაინც თავისად მიაჩნია და თავის გავლენის მაგას მე უკრაინას თავისად ბევრი რამე მიაჩნია თავისად და არა, აქ მეტი პრეტენზიებია, იმიტომ კი ბატონო, მაგრამ ეს პრეტენზიები რჩება პრეტენზიებად. აგერა ვართ ერთად და არაფერი არ იქნება აზერბაიჯანთან მიმართებაში. ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ მაგის საშუალება მას დღესდღეობით არა აქვს. კიდევ ერთხელ ვამბობ,. ისეთ ხაფანგში მოაქციეს, რომ მტერს დაავს ერთადერთი, აი ნათელი წერტილი რუსეთისთვის, სერიოზული ნათელი წერტილი, ეს იყო ვანიის განცხადება სამი დღის წინანდელი ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის, როდესაც მან, მე არ ვიცი ეს წამოცნობა ეხლა ვანის წამოცდა ცოტა უცნაური თემაა, მაგრამ მან პირდაპირ თქვა რა, რომ ჩინეთს არა აქვს უფლება დაუშვას რუსეთის დამარცხება. გამარჯვებაო არ თქვა რომ უნდა დამარცხების უფლება არა აქვო, მაგრამ მანდაც არის მომენტი ვინ არის ეს ვან ი, ეს აი და დამარცხების უფლება ისე რა იგულისხმება? რო ჩვენ ვერ დავუშვებთ ჩინეთი, ვერ დავუშვებთ რუსეთის დამარცხებას, იმიტომ რომ შემდგომში რუსეთის მარცხის მერე მიადგებიან ჩინეთს, მაგრამ მანდაც არის, იმიტომ ვამბობ, ვანის პიროვნება უნდა ვიცოდეთ რა, ეს არის ძალიან სერიოზულად პრორუსულად განწყობილი, პროპუტინისტურად განწყობილი ადამიანი და მან ჩაანაცვლა თავის დროზე ცინგანი, რომელიც ისე გაქრა ამერიკაში ელჩი ჩინეთის. ისე გაქრა ის კაცი, რომ კაცმა არ იცის სად არის და მანდაც ბოროტი ენები საუბრობენ, ასე ვთქვათ, რომ ამ ცინგანს ჰქონდა ურთიერთობა ერთ-ერთ ქალბატონთან, დიდი ჟურნალისტთან, რომელიც 10-15 წელიწადი, ასე ვთქვათ, არაფორმალური ურთიერთობები, რომელიც, ასე ვთქვათ, აღმოჩნდაო მე-6-თან კავშირშიო რა და ეს ინფორმაცია მიაწოდეს, რომ რუსებმა ჩინეთმა მართლა ეს ცინგანი ისე გააქრეს, რომ საერთოდ არც აღარ ჩანს რა. ხო? მისი ხსენებაც კი არ არის და ეს ვანი ისეთი პრორუსული ადამიანია და თუმცა რეალურად რას მოილაპარაკებენ, იმიტომ რომ რუსეთი იმდენად სუყე ნაჭერია, იმდენად სუყე. კი, მთელი ესენი მანდ არის. ესე იგი ენერგომატარებლები. იმასაც ხო ხედავთ, რომ არც ამერიკელებს არა აქვთ დიდი სურვილი, ასე ვთქვათ, რუსეთის დამარცხების. ამასაც ხო ხედავთ ღიად. ეხლა ხშირად მithქვავს და აი თქვენთან გავიმეორებ, თქვენთან არ მithქვავს, მე მგონი არ გვისაუბრია ამაზე. აი რუსეთის დამარცხება რაზეა დამოკიდებული? ერთადერთი არტერია, საიდანაც სისხლი, ფული მიედინება რუსეთისთვის, რომელიც მას აძლევს საშუალებას, რომ ჯერ კიდევ იომოს, ეს არის ნავთობი, ხო? ეს საუბრები რო აი ხალხს რო აბოლებენ, ბოლს რო უქმნიან იქ სერიოზულს, ტუმანვაინი რო აი ტანკერები, ეს არაფორმალური ფლოტი, ვთქვათ, იქ ევროპა ყიდულობს, ამ კი ინდოეთი გადაამუშავებს და ევროპა რასაკვირველია, ყველა ყიდულობს, იმიტომ რომ ნავთობია და ყველა ყველა სჭირდება. ევროპას განსაკუთრებით, რომელსაც არა აქვს ეგ მარაგი. ეს ნავთობი ვერ გავიგე, თითებს დაატკაცუნებენ და უცებ ჩნდება რუსეთის პორტებში. ეს ნავთობი გადის ზოგ შემთხვევაში 5-6 ათას კილომეტრს რომ მივიდეს ადგილამდე. რითი მიდის? მაქანებით დააქვთ თუ იმით? ელექტრიჩკით. დააქვთ ნავთობსადენით, ხო? რომელიც 5-6 ათასი კილომეტრი. ეხლა ერთ წამით წარმოიმდგინეთ რა. ამ 5-6 ათას კილომეტრზე სამხედრო აეროდრომებს ვერ იცავს რუსეთი. რო დააყარონ ეხლა იქ და აუფეთქონ ერთი 10, 15, 20, 30 ადგილას ნავთობსადენი და გაუჩერონ ამ ნავთობის თვითონაც დარჩებიან, დაზარალდებიან და ამაში ესე. თვითონ ჩანაცვლების რესურსი ყოველთვის არსებობს. აი ეხლა ხო იყო ატეხილი ირანზე მთელი ამბავი. მე იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ვთქვათ რუსის ისა ხო, არა, გასაგებია ანალიზია საჭირო. ვამბობ რეალურად რაც ხდება რა, აი რო ჩანს, ეს არის აკრძალვა გარკვეულწილად, ვის შეუძლია ასეთი რამე აკრძალოს, რომ იმას თითი არ დაედოს. მხოლოდ და მხოლოდ ამერიკის არა, პუტინი ხო დაემუქრა ევროპას. კი ვარ, რომ გაგითიშავთ გაზს, ავტოსადენს და დარჩებითო და აქეთ შემეხვეწებითო. პირდაპირ უთხრა. კი ბატონო, მაგრამ რეალურად რითი დამთავრდა, შაშა რითი დამთავრდა? რა გეშველება თორე მე რა. რითი დამთავრდა ხო ნახეთ. ევროპას საერთოდ აღარ უნდა რუსეთთან ურთიერთობა რა. საერთოდ ეხლა მე-18 პაკეტი სანქციების რომ მიიღონ, საერთოდ ეხსნებიან. მიუხედავად დიდი მცდელობისა ტრამპისა, რომ რუსეთი პრემიუმ ამერიკის იმედი აქვს, რომ პრემიუმ ბაზარი, იმიტომ რომ ამერიკელებს იქ თავის გეშეფტნერი დიპლომატია, თავის ინტერესი აქვს. კი, რა თქმა უნდა, კაცო, რა თქმა უნდა. რომ დისტრიბუციას ხო, პუტინს რომ დისტრიბუცია გაზის და ნავთობის ჩემი იყოს ამერიკული მხარის. წარმოიდგინეთ ერთ წამით. მაგრამ ისინი მაინც გაჯიხდნენ და არაო, არ მივიღებთო და მოჩა, არ გვჭირდება მაგათი გაზი. საიდანღაც სხვა ადგილებიდან ხო იღებენ ამას ყველაფერს და გარდა ამისა OPEC პლუსის გადაწყვეტილება ჯერ 400,000, ეხლა 511,000 ბარელის მომატებაზეა საუბარი. გარდა ამისა იქ ვენესუელა და კიდე ირანზე, ირანთან საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ივაჭრეთ ღიად. თუმცა უკვე ჩინეთს აღარ აწყობს, იმიტომ რომ ჩინეთი სერიოზული დისკონტით იღებს ირანის ნავთობს. შეხედულება იმაზე, რომ თათანი იაფია ირანის. იაფია რას, იმიტომ რომ ხო კონტრაბანდაა ფაქტიურად, სანქცირებულია ირანი. იგივეა რუსეთის შემთხვევაში, ეხლა 67 დოლარიო და 65 დოლარიო რო ლაპარაკობენ რუსეთის ნავთობს, რეალურად გასაყიდი ფასი გახდა 52-53 დოლარი. მათთვის, ინდოეთი, ჩინეთისთვის და კიდე სხვა გაზზე ხო იცით სიტუაცია. ჩინეთს წაწვდივიან გაზის იმ ღირებულებით, რა ღირებულებითაც წაწვდივიან თავის მოსახლეობას და კიდე ეუბნებიან რომ დამიკელი ფასი. ეხლა რუსულ პრესას რო გადაათვალიეროთ, ეს სერიოზული პრესა, იქ პირდაპირ წერენ უკვე რომ ჩინეთი გვუპავს ჩვენ. ვანგრევს. არა, მე რისი თქმა მინდა რომ აი ჩინეთს თვითონ იქ რა მოლაპარაკება შედგება საბოლოო ჯამში ამ ორ გიგანტს შორის, მათ შორის ჩვენზეც და არა მარტო ჩვენზეც კიდე. ეს კაცმა არ იცის, მაგრამ დღეს ვანის განცხადება ის ხო ღიად აი ეხლა ორ-სამ დღეში იქნება ევროპაში ძალიან საინტერესო შეხვედრა უნდა იყოს ჩინეთი-ევროკავშირის. ევროპა ჩინეთი ვერ დაუშვებს რუსეთის დამარცხებას უკრაინაში. ეს არის ნუ ბომბა ისეთი განცხადება რა. რა ვიცი რა იქნება. ისი თქმა მინდა, აი ბოდიში დაუბრუნდეთ თუ გნებავთ. კი. აზერბაიჯანის სომხეთის თემა. ეხლა აზერბაიჯანის ეს ხისტი ნაბიჯები, რომლებიც გარკვეულწილად ვიღაცის, ასე ვთქვათ, ბოდიში და პადაჩით არის გაკეთებული და გადაწყვეტილი თემა იყო, რომ ეს უნდა გაეკეთებინა. ამ პროცესს გარკვეულწილად მიეტმასნა სომხეთიც, ხო? ჩვენ ჩავიდა ფაშინიანი სტამბოლში, მოილაპარაკა იქ, ეხლა ისიც ხო უნდა გავიხსენოთ, რომ სხვათა შორის სომხებს აი მე-20 საუკუნის დასაწყისში აი ცნობილ მოვლენებამდე, რასაც გენოციდი მოყვა თურქული მოსახლეობის, ძალიან სერიოზული პოზიციები ჰქონდათ თურქეთში. ასე ვთქვათ, მთელი თურქული სავაჭრო ელიტა იყო სომხური. მათ თავის წარუმატებლობა ჰქონდათ პარლამენტში, მერიაში და ასე ყველგან ძალიან სერიოზულად იყვნენ და ამაზეც ესეთი რომ მოხდეს სიტუაცია, აი ბოროტიანები დავარქვათ, რომ მოხდეს სიტუაცია და ერდოღანმა შესთავაზა სომხებს გარკვეულწილად, აი როგორც ირანში აქვს ვთქვათ სიტუაცია, გარკვეულწილად სომხეთში ამ ასე ვთქვათ გავლენების ნაწილობრივი დაბრუნება. სომხეთი უარს იტყვის? გარდა ამისა, აი ჩვენი შეცდომა კიდე ერთი საუბარი იმაზე, რომ ჩვენ შუადერეფნობას ალტერნატივა არ აქვს. რამდენი ხანია ამას ვლაპარაკობთ, რომ აქ ზანგიზურის კორიდორი არსებობს, ზანგიზურის არ სომხეთის ინტერესშიც შედის. პროექტის არ გაშვების ერთადერთი პრობლემა იყო ამერიკის შეერთებული შტატები, რომელსაც უნდოდა, ასე ვთქვათ, ეს სურვილი ქონდა, რომ გასულიყო აქედან. ისიც დატვირთულიყო, მაგრამ მთავარი ღერძი უნდა ყოფილიყო ჩერე საქართველო. ეხლა სიტუაცია იცვლება. ზანგიზური რო დაიტვირთოს, თქვენ წარმოგიდგენიათ რამხელა ხეილს ნახავს სომხეთი, აზერბაიჯანი, ირანი, თურქეთი. უფრო მოკლე გზაა. და ასე გარდა ამისა, თურქეთისთვის არის მომგებიანი. ხო, პირდაპირ შედის. ჩვენ სადა ვართ ამ სიტუაციაში? ანუ ჩვენ ესე იგი უნდა იმის გამო რომ ყველამ უნდა იხეიროს ჩვენს გარშემო, მაგრამ ჩვენ იმის გამო რომ გაურკვეველ პლატფორმაზე ვდგევართ გაურკვეველი მიზეზით, ყველა ბონუსმა რომელიც უნდა დარიგდეს რეგიონში, ისევ გვერდი უნდა აგვიაროს, ისევ დავრჩეთ უარაფროდ, ისევ იმის მოიმედად რომ ასე ვთქვათ, ჩინეთი გვიშველის ან რუსეთი გვიშველის, რომელიც რეალურად არც ერთი გვიშველის და არც მეორე, კიდე ერთხელ ვამბობ, ისე არ მოხდეს, აი ძალიან არ ვიტყვი, არ მინდა თქვა რა. და აი ეხლა ეს სომხეთზე რო გადავიდეთ, სომხეთი ფაქტობრივად ევროპაში ანაცვლებს საქართველოს, ხო? კი ბატონო, ამის პრეტენზიაც აქვს და ამის სურვილიც აქვს და მე რა მიკვირს, ჩვენ რატო უკვე დაიწყეს მოლაპარაკებები, მიმოსვლა. ჩვენ რატო ვეხმარებით ბატონო? აი არ გიფიქრიათ არა ცოტა ეს? რა ვიცი. ой მეც აი რა ჩვენ გადავიტანეთ 28 წლისთვის ეგ ამბავი და 28 წელს რა იქნება ღმერთმა იცის. ერთი გურული მეგობარი მყავს რა, რომელმაც გენიალური რაღაცა მითხრა რა, ბიჭო, ამ ქართველებისო ვერ გავიგეო რა. რუსეთიო ყველაზე მაგრად რო იყო და ყველაზე მძლავრად რო იყო, ამოღებული ხმალითო ვეკვეთეთო და გავილახეთო მაგრათო ამერიკასთან ჩახუტების გამო რუსეთმა ისე გაგვლახა, ორი კვირა ნოკაუტში ვიყავით. ეხლაო, როდესაც რუსეთი დასუსტდაო, ახლაო რუსეთისკენ მოვტრიალდითო და ამერიკას უპირისპირდებითო, როცა ამერიკაა ძლიერების ზენიტშიო. ახლა მაინცდამაინც გინდათო, რომ ამერიკამ გაგვლახოს რუსეთთან ურთიერთობის გამო. აი, ანეკდოტია. არა, ეს რაღაც ჩაძირვის ის არის დასაწყისი ალბათ, პოლიტიკურის და ეკონომიკურიც. ორივესი და ილუზია იმაზე, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენ აი ესე იზოლაციონიზმის თემაში, ასე ვთქვათ, მარტოები გავქაჩავთ, ნეიტრალიტეტზე რო საუბრობენ ეხლა ეს ჭკვიანი სახეები, თუ ამას ალტერნატივა არ აქვს, აი უბრალოდ ხანდახან მაინტერესებს ხოლმე დავსვა კითხვა რა. ადამიანებო, მეგობრებო, ქართველებო, შემოგევლეთ. აი ხო უნდა იცოდე პოლიტიკასთან რო გაქვს საქმე, მსოფლიოში ნეიტრალიტეტის გამოცხადების ალგორითმი. პირობები რა არის საჭირო ამ ნეიტრალიტეტ, რეალური ნეიტრალიტეტისთვის და არა შენ თუ გინდა გამოაცხადო და ეს ასეთი შენი გამოცხადებული ნეიტრალიტეტი ნიშნავს იმას, რომ ეუბნები ყველა სახიფთეს მობრძანდი ბატონო, აგერა ვარო და წაიღე რაც გინდაო რა. პირველი აუცილებელი პირობა არის მსოფლიო ელიტა, გადაწყვეტილების მიღება ელიტა უნდა შეთანხმდეს, რომ გარკვეული ტერიტორია ან სახელმწიფო წარმონაქმნი გადაიქცეს ნეიტრალურ ზონად. რომ არ შეეხება არავის. კი ბატონო, მეორე ეს აუცილებელი პირობა არის თვითკმარი ეკონომიკა. და მესამე ძალიან კაია თუ გვაქვს ბირთვული შეიარაღება. რომელ პირობას ვაკმაყოფილებთ? ეს გენიალური ჩვენი თავი ჩვენვე გვეყუდნოდეს. ჩვენ გვეყუდნოდეს ძალიან კაია, გვეყუდნოდეს ჩვენი თავი. ნუ ეს მე-19 საუკუნეში კი სხვა პირობები იყო მაგის და ეგ ისეთი თეზისია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში შესაძლებელია, მაგრამ და კარგია. მაგრამ მაპატიეთ რა, რეალობას შეხედეთ, რა ეკუთვნის დღეს ელემენტარულად საქართველოს მოქალაქეს საქართველოში. მოდით რა რეალურად ნებისმიერი დიდი საწარმო, რესურსული გნებავთ, ენერგეტიკული გნებავთ, რა ვიცი, მშენებლობა გნებავთ, გადაავავლოთ თვალი ერთად თუ გნებავთ. სად ვინ არის ამის რეალური მეპატრონეები? აი რეალურად გადაავავლოთ თვალი, ალალა ვთქვათ რა. რა საქართველოს მოქალაქეებს ეკუთვნის კაზრეთი, ენერგეტიკა, ჰესები, ენგურგესი, ფერო, რავი, რომელი ერთი მშენებლობები თუ რა ეკუთვნის? თუ ეს კაბელური ტელევიზიები ან ინტერნეტი ეკუთვნის საქართველოს მოქალაქეებს. თუ საქართველოს მოქალაქეებს რას ვგულისხმობ, რომ საქართველოს მმართველობაში. რეალურად სულ ყველა მიდის ოფშორში და საბოლოო ჯამში რეალური მეპატრონე არის დამალული. ვინ არის დამალული? ისმის კითხვა. ვინ იმალება? ხო გასაგებია რა. ხო. გამგები გაიგებს ახლა რასაც ვამბობ მე და არანაირი შენი თავი ჯერ უნდა დალაგდე, გადალაგდე საიმისოდ, რომ ამის საშუალება ქონდეს და მერე ისაუბრებ, თუ კი ჩვენ ამას ხო ეს აი როგორ ჩანს, იცი? რომ აი ამ საუბრებით ძალიან ზაკვარი მტერი გვებრძვის ბატონო გუგას რა, რომელიც ძალიან კარგად გვიცნობს. ძალიან კარგად იცის რაზე რეაგირებს ქართული ეთნოსი ყველაზე მწარე. შესწავლილია გასაგებია, მთელი ინსტიტუტი მუშაობს, მაგრამ ისეთ თემებს გვიგდებენ, ისეთ თემებს, რომელსაც ქართველები აი აღარ მინდა ხე იმაზე ვთქვა კიდე ეს აი წამოწყებულია სოციალურ ქსელებში სამი დღეა ვუყურებ ეს სასწაული კამპანია იმას დაკავშირებით, რომ დააბრუნეთ პირადობის მოწმობაში ეროვნება და მამის სახელი. ბიჭო, ძალიან კარგია, მაგრამ ის აი ეხა ერთ კითხვას დავსვავ უბრალოდ მე მე არ წინააღმდეგი ვარ მაგისი და არც არ ვთქვათ მომხრე არ ვარ, მაგრამ კითხვას ვსვავ. აი გავაკეთეთ ეს დღევანდელ დღეს. ისე არ მოხდეს ბატონო გუგას, რომ აი მაგ ეროვნების ჩაწერასთან ერთად უნისონში უცბად ქართველები უმცირესობაში არ აღმოჩნდნენ საკუთარ ქვეყანაში და არ მივიღოთ აბსოლუტურად სხვა რეალობა. ეხლა რო გვაქვს ისეთი კი არა, აბსოლუტურად სხვა რეალობა. დაფიქრება ხო უნდა არა? რაღაცა უცებ რო რაღაცაზე გადავირევით ხოლმე და ავარდებით. აი მაგით სარგებლობენ ჩვენი ასე ვთქვათ არაკეთილმოსურნენი ყველა. გასაგებია და აი ეს რა ქვია ოპოზიციის როლი აი დღეს მოკლედ რო ვთქვათ რა ვითარებაა და ყველა ვხედავთ რაც ხდება და დაჭერილია ისე. ვილაპარაკოთ იმაზე რაც არ არსებობს ბატონო. ხო. არა, რო კითხო არსებობს და არა, მაგათ რო კითხო რო კითხო იბრძვიან, მაგრამ ფაქტობრივად რაღაცაზე შეთანხმდებიან, მერე უცებ განერიდებიან, ანუ დაიშლებიან. იტყვიან ვერ შევთანხმდით და ამით დამთავრდება ყველაფერი. როგორც ხდება ხოლმე, არავითარი ავტორიტეტი არა აქვს ოპოზიციას, არავითარი გეგმა არ არის, არავითარი მომავლის პერსპექტივა არ ჩანს. მე პირდაპირ გეტყვით სიმართლეს. ავტორიტეტი ამ ეგრეთ წოდებული ეს პოლიტიკოსებს არა აქვთ, ხო? აი რაც ამ მიტინგებმა დაგვანახა, აგერ გამოვიდა ხალხი და სტუდენტობა, ხო? კი და ვერანაირად ესენი ვერასდროს ვერ ჩაუდგებიან სათავეში, იმიტომ რომ არც მაგის, რა იცით, ჩვენმა ოპოზიციამ მიიღო ის, რაც დათესა რა. რეალურად. ხა მოსახლეობაში ამდენი წლის განმავლობაში მიიღეს ის, რაც დათესეს. ეხა მე მათ დახასიათებას ნამდვილად არ სურვილი არ მაქვს ლაპარაკის, მე შემიძლია ძალიან აი მოკლედ თუ გნებავთ, ძალიან დავახასიათო სიტუაცია ზოგადად რა. ლანდშაფტი პოლიტიკური ოპოზიციური არის აბსოლუტურად მოსუფთავებული. ნელ-ნელა მოდის დრო, რომ ოპოზიციის რებრენდინგი მოხდეს და ეს არის აუცილებელი ამ ქვეყნის განვითარებისთვის. ხშირად ადამიანებს გონიათ, რომ ოპოზიციის, ასე ვთქვათ, ესეთი სისუსტე გარკვეულწილად კარგია ქვეყნისთვის. ეს სერიოზული პრობლემაა. როდესაც ოპოზიცია ვერ ესაუბრება ხალხს, როდესაც ოპოზიციას ნდობა არა აქვს არც ხალხში და გარდა იმისა ისეთ ნაბიჯებს გავს იმ შემთხვევაში, რომელიც აბსოლუტურად გაუგებარია ან კარგად გასაგები, ვთქვათ, ჩახედული ხალხისთვის ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში არის პრობლემა და ქვეყანა თავისივე ხელით ისპობს მომავალს. ანუ ლანდშაფტი არის მოსუფთავებული. კიდე ერთხელ ვიტყვი, ამ ოპოზიციის პირობებში ოცნება ამათ მოუგებს კიდე 10 არჩევნები რო ჩატარდეს 10 ივნისს. აი ამ შემადგენლობით. იმიტომ რომ არა ორგანიზებული ხალხი და ორგანიზაციის გარდა დისკრედიტებული ხალხია თავიდან ბოლომდე და რა ვიცი. მე ასე ვხედავ, შეიძლება ვცდები. მერე პოლიტიკოსი რომელია ახლა ჩამოყალიბებული ხო არ პარტიიდან პარტიაში გადახტომა ხო არ არის პოლიტიკოსი? არც ეგ არ არის პრობლემა. ეხლა რომ ლელომ დატოვა ის მთელი ისინი წამოვიდნენ მათი ქმედებები, სახეები, მათი ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის მერე მათი ქმედებები იმდენ ეჭვს ბადებს და იმდენ კითხვებს ბადებს, რომ საბოლოო ჯამში რა ქართველები შტერი ნუ გონია რა, ზოგიერთებს მართლა გონიათ, რომ ქართველები დაშტერდნენ ბოლომდე. არ არის მასე, ქართველები ძალიან მოაზროვნე, ჭკვიანი და ანალიზის უნარის მქონე ერია, რომლებიც ძალიან შეიძლება არ თქვან რა რიგ მიზეზთა გამო, მაგრამ ძალიან კარგად ხედავენ ძალიან ბევრ რამეს და აქედან გამომდინარე მე ვხედავ ესე, რომ პოლიტიკური ლანდშაფტი არის მოსუფთავებული ქვეყანაში. რა არის რა იქნება? მაგრამ არც ახალი ყველა ლაპარაკობს ახალი პარტიების შექმნაზე, მაგრამ ამის რესურსიც არ ჩანს. ამის რესურსი გამოჩნდება აუცილებლად, ოღონდ რეალურად ჯერჯერობით გარე პერიმეტრი უნდა გადალაგდეს ისე, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ რუხ ზონად ყოფნა, ასე ვთქვათ, დავამთავროთ. დღეს ხო საქართველო რუხი ზონაა ფაქტიურად რა, აი ბესხოზნიო რო იტყვიან რა. აი ეს უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ. აი მერე შემდგომში შეიძლება კი არა აუცილებლად გამოჩნდება ახალი ამ ქვეყანაში არსებობს ნორმალური მამულიშვილი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ. კი, მამულიშვილი ბევრია, მაგრამ არ არის ამის ორგანიზაციის საშუალება, თანხები არ არის. ბევრი რამე ჭირდება. ხო, საზღვარგარეთიდან ვერ დაგეხმარება ვერც ერთი დიდი ორგანიზაცია, ესე კანონმდებლობა, ასე რომ ბევრი ხელშეშლელი პირობაა ამისთვის. კი ბატონო, უამრავი. ეხმარებიან მხოლოდ იმას, იმით, ვიც ჭირდებათ, ასე ვთქვათ. ხო. ეგრეთ წოდებული და კიდევ ერთხელ ვამბობ, მიიღებ არჩევნებში მონაწილეობას თუ არ მიიღებ, ოცნებას ესენი ვერ მოუგებენ. ეს არის ზღაპარი. მიიღონ კი ბატონო, არ უნდათ მიიღონ, უნდათ არ მიიღონ. მე პირადად არ მონაწილეობ და არც პრეტენზია არ მაქვს არანაირი. მე შემიძლია მხოლოდ როგორც გვერდიდან დამკვირველმა ადამიანმა ჩემი აზრი გამოვთქვო. ვნახოთ რა იქნება და კიდე შევხვდებით, კიდე გავაანალიზებთ შექმნილ ვითარებას. ამით დავამთავროთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ვფიქრობ, საინტერესო თემებს შევეხეთ და თუ ინტერესი იქნება კიდე გავაგრძელებთ ამავე საკითხებზე მსჯელობას, თუ არა და ახალ თემებს შემოგთავაზებთ შემდეგ გადაცემებში. ასე რომ გვიყურეთ და ვფიქრობთ, რომ საინტერესო ინფორმაციებს მოგაწვით. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.